პირველ ყოვლისა, ვუდავთ თქვა, რომ აი შარშან, როდესაც ჩვენ ნახეთ ეს რაღაცა ეგზეკუციის კადრები, როდესაც ის გადაყავდათ, ხომ? ერთი ციხიდან მეორე ციხეში ჩვენ ნახეთ ეს შემზარავი და არა მხოლოდ ჩვენ, აბერ თელმა მსოფლიომაც, მე მგონი ქართული საზოგადოების დიდი ნაწილის რეაქცია იყო აბსოლუტურად ადეკვატური და ძალიან ისეთი მასშტაბური, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი მაშინ გამოვიდა ქუჩაში, სწორედ ისეთები, როგორებიც შენ დაახასიათე, ხო? ანუ როგორად ჩვენ დაახასიათე, ანუ ისეთებიც იყვნენ, რომლებიც ამბობ რომელთათვისაც მიუღებელი იყო, ვთქვათ, სააკაშვილის ხელისუფლება, ვთქვათ, მიუღებელი იყო სააკაშვილი როგორც პოლიტიკოსი, მაგრამ მორალურად და ისტორიულად მათ ვერ დაუშვეს, რომ შესაძლოა საქართველოს კიდე ხოლოდა პრეზიდენტი, რომელიც ჩვენ მოკალით, ჩვენ, ხო, აი ესე. დრო ზვიად გამსახურდიას სიკვდილიც და არ მინდა ისე რაღაცა ფატალიზმისა და ამ ასე ვთქვათ რაღაცა პანიკის სივრცეში გადავიდე და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ, რომ აი ამას ავცდებით და გადავურჩებით ამ მძიმე გამოწვევას, არა მხოლოდ სააკაშვილისათვის, ეგზისტენციალური თვალსაზრისით, არამედ საქართველოსთვისაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზვიად გამსახურდიას დაღუპვა, რასაკვირველია, ეს არის დიდი ისტორიული და ფსიქოლოგიური დამღა ყველა ჩვენგანზე, ხო? ვინც 90-იანებიდან და მანამდეც და მერეც აი ამ რაღაცნაირად ამ პროცესის თუ მოწმე არ იყო, ყოველ შემთხვევაში შემყურე იყო, ხო? რაღაცა ანტიკური ტრაგედიის ქოროს მსგავსად, როგორც ერთმა ჩემმა კოლეგამ აღნიშნა, რომ ანტიკურ ტრაგედიაში, როდესაც რაღაცა საოცარი ტრაგედიები ხდება, ქორო მოგეხსენებათ, მხოლოდ რეპლიკებს იძლევა გოდებს, თავარ გმირებთან ერთად, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებს. აი ამ ქოროს მდგომარეობაში ვართ, მუდმივი გოდების და ვერ მოქმედების, იმიტომ რომ ძალიან რთულია მოქმედებაც, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ხშირად ის მოდელები, რომელსაც ესა თუ ის პოლიტიკოსი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ასე ვთქვათ ფორმით არჩევს საკუთარი ასე ვთქვათ მისიის განსახორციელებლად. ეს იყო ზვიად გამსახურდიას შემთხვევაშიც და მე არ მინდა ისევ და ისევ დღეს ამაზე ვისაუბრო, თუმცა ჩემთვის ახლა როგორც ვთქვათ ამ ქვეყნის მოქალაქისათვის, ან როგორც არ ვიცი მწერლისათვის, ყოველთვის საინტერესოა, ალბათ ქეთისთვისაც, მე ჩვენ ხშირად ვისაუბრია ამაზე, საინტერესოა დიდი პოლიტიკოსები და ისტორიული ასე ვთქვათ პარადიგმის შემქმნელი თუ შემცვლელი პოლიტიკოსების პირადი მოტივაციები, ხო? და პირადი გადაწყვეტილებები, ხო? როდესაც რაღაცა ბედისწერა მათ რაღაცა მიმართულებით მიაქანებს, ხო? მე სულ შეკითხავდი, რომ რატო ჩამოვიდა ზვიად გამსახურდია მაშინ, როდესაც ჩამოვიდა, ხო? ანუ როდესაც მას მოუხდა სამეგრელოს ტყეებში ყოფნა, ხო? და ხშირად მომისმენია იგივე მისი უფროსი შვილისაგან ნაამბობი, თქვა, ზვიად გამსახურდიას ორკვირიანი მოგზაურობისა ავსტრიაში, როდესაც ის უკვე განდევნილი იყო ხუნტის მიერ, ხო? როდესაც ის ვენაში მგზავრობდა ტრამვაით და ახსენდებოდა თავისი ბავშვობის დროინდელი თბილისის ტრამვაი და ზალც ბურგის მოცარტეუმში კითხულობდა ლექციას, წარმოიდგინეთ, ხო? ზვიად გამსახურდი რაღაცა უცნაური ისტორია, მარკესული ისტორია და ამის შემდეგ, ანუ მას შეეძო, მიუხედავად რომ ბერმან ქვეყანა მის მიღებაზე უარი თქვა, მაშინ მათ შორის გერმანიამაც, სხვათა შორის, ხო? თუმცა იყვნენ ქვეყნები, რომლებიც ზვიად გამსახურდიას მისცემდნენ თავშესაფარს, მაგრამ აი რაღაცა ბედისწერა მას მოაკანებდა საქართველოსკენ, ანუ სიკვდილისკენ, ხო? და არ მინდა ვიმეორებ, რომ ესეთივე პარალელი გავავლო მიხეილ სააკაშვილთან, მაგრამ მიხეილ სააკაშვილმაც რაღაცნაირად, თუ კი შევხედავთ უკვე რაღაცა ისტორიული პერსპექტივიდან მის ქმედებას, რაღაცნაირად აი ფატალურად მიიღო ეს გადაწყვეტილება ამ გადმოსახედა, როდესაც ის ჩამოვიდა თავისი ფეხით, ისე როგორც ჩამოვიდა, ხო? იმიტომ რომ ეს მისი არჩევანი იყო. ეს მისი არჩევანი იყო თუ აი ისტორიული ისტორიის სულის, არ ვიცი, Deus ex machina-ში, რომელსაც თავისი ლოგიკა აქვს და შეიძლება შემთხვევაში ნიველირება ხდება ჩვენი ლოგიკისა, ეს სხვა საკითხია. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დავდექით მთელი საზოგადოება ამ რეალობის წინაშე, რომ ეს ადამიანი ბედისწერა აი აქ ჩამოიყვანა. ასე. და ახლა კი ფოკუსი შეიცვალა. მიხეილ სააკაშვილმა თავისი ნაბიჯი გადადგა, ჩემი აზრით შეცდომა, ჩემი აზრით შეცდომა, მუნიციპალიტეტის არჩევნების დროს ის არ უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ ეს სხვა საკითხია. ბევრნაირი ინტერპრეტაცია შეიძლება ამაზე. ეს აღარ არის შესაძლო აქტუალური ახლა, ხო? და მესმის, რომ შეიძლება სწორედ ამის გამოც ის იყოს ახლა უკიდურეს დეპრესიაში, ვინაიდან 2-ოდე თვეში რუსეთი უკრაინას დაესხა თავს და წარმოიდგინეთ მიხეილ სააკაშვილი მისი ტემპერამენტის, მისი მასშტაბისა და მისი ავტორიტეტის გათვალისწინებით როგორი საჭირო და მნიშვნელოვანი იქნებოდა დღეს უკრაინაში, ხო? და შეიძლება სწორედ ამის გაცნობიერებისა და გამოც
ის არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში და ქეთის აბსოლუტურად დავეთანხმები, დეპრესია ეს არ არის ისეთი რამ, რაზეც შეიძლება რომ იქილიკოს რომელიმე ოცნების პროპაგანდისტმა. დეპრესია უმძიმესი რამაა, უმძიმესი რამ და ეს ძალიან მძიმე შედეგებით მთავრდება ხშირ შემთხვევაში, ხო? თუმცა ამასაც ამობენ იგივე თქვა, როდესაც ჩვენ ივანიშვილის ქცევაზე ვლაპარაკობდა, თქვა იმ სფეროში შევდივართ, სადაც ივანიშვილის ფსიქოანალიზი ხდება, ასე თქვა განსჯის საგანი, მე მგონია რომ მაინც ის უფრო ცინიკოსია ამ შემთხვევაში, რა სიკვდილი მას არანაირი, როგორ თქვა, ასე არ მინდა რომ მაინდამაინც მის მაგვირად ვილაპარაკოთ, რომ ძალიან რთულია, მაგრამ ის ალბათ რაღაც განსაკუთრებული ფასი ივანიშვილისთვის ადამიანს არ აქვს. ჩვენ ვიცი როგორ მოიხსენიებს, ვიცით როგორ მოიხსენიებს ის ამჟამინდელ პრემიერ-მინისტრს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სააკაშვილი მისთვის ხიფათია, პოლიტიკური ხიფათია. ის რომ თუნდაც მისი პროპაგანდისტები აი ამ ოდიოზურ არხებზე, და ეს არხები ოდიოზურია, მე გულისხმობ იმედს, თუ აი პოსტივის, თუ აი ამ რაღაცა, აი ამ უცნაურ არხებს დაფინანსებულს ივანიშვილის მიერ, ხო? ისინი საუბრობენ რომ აი ეს სინიზმი, რითიც ჩვენ დავიწყე დღევანდელი გადაცემა, რას გულისხმობს, რომ როგორც კი გაუშვებენ ორ კვირაში სააკაშვილი მომჯობინდება და ისევ ჩაერთვება პოლიტიკაში. ანუ ის თამაშობს, ის სიმულირებს ამ დეპრესიას, ის სიმულირებს 40 კილოგრამის დაკარგვას, თუ არ ვიცი რას გულისხმობენ აქ ან მაყურებელს რა ჯერა ამის მოსმენის შემდეგ, მაგრამ აბსოლუტურად ნახა სასამართლო პროცესზე ლაშა. ნუ ამ კლინიკაში რატომ არის მაშინ რამდენი ხანით უკვე ის კარგად არის და მშვენივრად გრძნობს თავს, ხო? ესე იგი ცუდად არის ადამიანი, სასამართლოშიც კი არ მიიღეს, მაგრამ ამ მენა რა არის? ანუ ეს კუთხეა, სააკაშვილი უნდა გავიდეს პოლიტიკიდან. მათი პროპაგანდა რაზე მუშაობს, რომ სააკაშვილი როგორც კი გაუშვებენ ორ კვირაში ჩაერთვება ისევ ტელები, ისევ იქნება აქტიური, ისევ მომჯობინდება და ანუ ისევ იქნება საფრთხე ივანიშვილის და ივანიშვილისთვის საფრთხე არის სააკაშვილი, რასაკვირველია. რასაკვირველი არის, იმიტომ რომ თავარი ისტორიული ოპონენტია მისი და აღარ მინდა კონსპიროლოგიაში გადავიდე, თუმცა ძალიან კონსპიროლოგიაც ეს არის რუსეთისთვის პუტინის რეჟიმის ეს ბუნებრივია, ის მნიშვნელოვანი პრობლემური ობიექტია, მაგრამ მათ არ ჯერათ რომ ის აღარ არის პოლიტიკაში. ამიტომაც ვუბრუნდები ედუარდ სააკაშვილის აი ამ ნათქვამ, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ სააკაშვილისთვისაც ხადია პერსონალურად, აბა აღარ არის პოლიტიკა ესეთი აქტუალური. შესაძლოა ჩვენ თქვა და წავიდეთ ისევ იმ ჟანრში, რომ საბოლოო ჯამში ადა პოლიტიკოსი მუდმივად პოლიტიკაშია და ის ვერასოდეს ვერ გავა პოლიტიკიდან, ხომ? ანუ უკვე პოლიტიკა ირჩევს ჩვენ ბედისწერას, ჩვენ ვეღარაფერს ვეღარ ვირჩევთ, არჩევანი გვერთმება. მაგრამ ამ შემთხვევაში აქ უკვე ეს სრულიად არ აქტუალურია, სააკაშვილი აღარ არის პოლიტიკაში. და აი როდესაც ამას დაიჯერებს, მე ვფიქრობ კოლექტიური ივანიშვილი, ხო, როდესაც ამას დაიჯერებს, თუმცა ნუ არ ვიცი, შეიძლება ძალიან დილეტანტურად ჩანდეს ახლა ჩემი მოსაზრებები, ხო, მე ვფიქრობ რომ უფრო მეტი შანსი იქნება სააკაშვილის სამკურნალოდ გაშვებისა. თუმცა როდესაც ახლა ჩვენ ექსპერტებს უსმენთ და ვუსმენთ ყოველდღიურად და საათობრივად ამ ექსპერტების შეფასებები ძიმდება და ძიმდება, უკვე აღარც ის ვიცით, რამდენად ეს იქნება ეფექტური, თუნდაც სააკაშვილის დროულად გაგზავნა სადღაც რომელიმე კლინიკაში უცხოეთში, იმდენად მძიმე სურათი. ამიტომ ეს საკმაოდ რთული და კომპლექსური საკითხია, რომელიც დაკავშირებულია სააკაშვილის პოლიტიკურ ფუნქციებთან და მის მიმართ შიშებთან, როგორც პოლიტიკოსის მიმართ.